ერთი უბედური კაცია რაღაც პრობლემებია, კაცუ ვარიანტში პრობლემები აქვს. საერთოდ გზნობა არ აქვს, ერექცია არ აქვს. რაღაცა ექიმი ურჩიეს ძალიან მაგარი. გინა ქონია, გინა არა. ხო, ვაფშე, მარ მოსავს მელათ აქვს მარ. რაღაცა ექიმი ურჩიეს აგარი, რომ აი მენა მკვდარსაცოცხლებს. მივიდა. დაიწეს ახლა მკურნალობა 1 თვე, 2 თვე, 6 თვე. წამლები არ შეის. აა ალაღლე. კარო ჩემ მოდიო ცორთან ერთად თერაპიაში დავიწყოთ ამ ექიმა, ფსიქოლოგიურ რაღაც აი რაღაც. აი სამი თვე დადიან დილაშკუა დღეს აღამოს ამ კაცს. არაფერი არ შეის და უკიდურეს ზომას უნდა მიმართო ამ ექიმა. სასაზგინდა მიმართო ბატონო. ოღონდ გიშველო. ოღონდ მიშველოსო და რასაზგინდა მე. პალეო დილითო. ეს ეს ჭამ ეს ჭამ ეს ჭამ ხვალე დილითო მოდიო ცორთან ერთად და სავარაუდოდ გეშველებაო აა ეს ეს ჭამ ეს ჭამ იქრა შუაშია მაგრამ კაი ნუ არა ეს რაღაცაებს დაუნიშნა ხო როგორ პროფესიონალიზმი ხო უნდა გამოაჩინო მოვიდნენ ახლა მეორე დღეა და მოდიო დადიქი დადგა ჩაიხადეოს თლიანად ხო მივიდა ჩაიხადა თქვენ ხალბატონო მოდითო და აი ხო მუხლებზე დადიქითო თქვენი ხმართანო გვერდზეო და ესე და უჯერებენ მონებივი ყველაფერს უკვე ამალისბი უშველოს. ოიდა ესე დაუდგა წინ ჩაიწი ამანას და ეხლა ორივეო ხელითო დაგვაკ მაყოფილეო. და აიწყო ეხლა ამ ხალხა ორივეს ხელით დაგმაყოფილება ეს კაცი. მორჩა დავისახმის და მაყოფილდა ექიმი. შუბრზე მოიწმინდა ოფლი და აუქნას მო პერემიშები წადე და არ გეფელა არაფერი. პერემიშები წადე და არაფერი არ გაფიქრებია. აზრი რა